რუსთავის მერიასა და ქართულოს ნებაშორის თვითმართველობის ინიციატივით გამართული მოლაპარაკება უშედეგოდ დასრულდა. 19 აგვისტოს დაგეგმილ კოალიციის აქციასთან დაკავშირებით პოზიციას არც ერთი მხარე ართმობს. მერიამ ქართულოს ნებას მათ მიერ პირველ განაცხადში მითითებულ ერთ-ერთ მისამართზე მეგობრობის გამზირზე მისცა რეკომენდაცია, თუმცა კოალიცია შეთავაზებას არ ითვალისწინებს. მისაზე აქციის შარტავას მოედანზე გასამართად სააგიტაციო პროცესის დაწყება, რაც გარკვეულ ხარჯებთან არის დაკავშირებული. მეგობრობის გამზირზე, რომელსაც მერია ბოლო რეკომენდაციით მიუთითებს, ქართულოს ნებას პირველ ჯერზე უარი იქ მიმდინარე სარეკონსტრუქციო სამუშაოების გამოუთხრეს. შემდეგაც კოალიციამ აქციის გამართვის ადგილად ჩარტავას მოედანი დაასახელა. მერიაში აცხადებენ, რომ იმ შემთხვევაში, თუ კოალიცია რეკომენდაციებს არ გაითვალისწინებს, პასუხისმგებლობა აქციის ორგანიზატორებს დაეკისრებათ და პროცესი კანონის ფარგლებში მოექცევა. არც ფული მაინტერესებს, ჩემ პენსიასაც იქით მიწა, ოღონდ საქართველო მიარცებ. ძალიან კარგად მიყურებთ, რა ასაკიმაკ. მე დღეს რა შეიძლება ამაღამ ვერც გავატერო. მაგრამ მე მყავს შვილები, შვილიშვილები, შვილთაშვილიშვილები და ყველანი და იმათვის მინდა მე საქართველო. პრემიერ-მინისტრი მომავალი ჩამოდის ბიძინა ივანიშვილი. რუსთავში, ვინაიდან სწორედ იმიტომ მოდის ხელისუფლებაში ბატონ ბიძინა, სწორედ იმიტომ შეიქმნა ეს პოლიტიკური კოალიცია ქართული ოცნება, რომ აი ეს პრობლემები, გაჭირვებული ხალხის პრობლემები იქნას გადაჭრილი და გადაწყვეტილი. მთელი ამ ხნის განმავლობაში ქართლში, აჭარაში, ახლა აქ რუსთავში ყველგან ვხედავ ტკივილს ადამიანებს. საერთო პრობლემები რაც არის უმშევრობა და გასაკუთრებით რუსთავში, ამას ემატება და თითქმის ყველგან, ემატება ერთ მისამართლობის პრობლემა. ანუ სასამართლოს პრობლემა პრინციპში.